რუსული კანონის წინააღმდეგ აქცია გაიმართა ესპანეთის დედაქალაქ მადრიდში. ემიგრანტებმა საქართველოში საპროტესტო აქციებში ჩართული მოქალაქეების მიმართ სოლიდარობა გამოხატეს, ხოლო ხელისუფლებას წამოწყებული რუსული საქმის შეწყვეტისკენ მოუწოდეს. რუსული კანონის საწინააღმდეგო აქცია გაიმართა ესპანეთის ქალაქ ვალენსიაშიც. ემიგრანტები ქალაქის ცენტრში შეიკრიბნენ და გააპროტესტეს კანონი, რომელიც ქვეყანას ევროპის გზას დააკარგინებს. აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას ვეტოს დაძლევის პროცესის შეჩერებისკენ მოუწოდეს. რუსული კანონის მოწინააღმდეგე ქართველი ემიგრანტების თქმით, ქვეყანა ევროპულ რელსებზე უნდა დაბრუნდეს. აპროტესტებ რუსულ კანონს საქართველოში არ უვიდა ის ხელისუფლება, რომელიც წაგვებას ისევე რუსეთში დაგვაბრუნებს უკან და დაგვტოვებს ისევე იმ საბჭოთა კავშირის, საიდანაც წამოვედი. ჩვენ გვინდა განვითარებულ ქვეყნებთან ერთად ყოფნა, ჩვენმა შვილებმა გვინდა, რომ იცხოვრონ ძლიერი და განვითარებული ერების გვერდი. აპროტესტებ რუსულ კანონს, კანონს, რომელიც უკან მიაწევს ჩვენ ქვეყანას, კანონს, რომელიც უკან და უკან დაწევს სამომავლოს. ვიკლავს პერსპექტივას ევროპაში გაწევლიანი. ვიკლავს ყველანაირ მომავალს. პირველი აპროტესტო ძალადობა ყველაფერი საქართველოში ხდება. აპროტესტებს საქართველოს რუსეთიზაციას და აპროტესტებს რუსეთის კანონებს საქართველოში. რუსული კანონი გააპროტესტეს ესპანეთის ქალაქ ერსედოშიც. ემიგრანტები უნდა დაუბრუნდეთ საქართველოში და არა გრუზიაში. ასეთი იყო აქციის მონაწილეების ტრანსპარანტები. მათ სოლიდარობა გამოუცხადეს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ყოველდღიურად აქციებს ედგანენ.